დიახ, ჩვენ ვართ ყველგან იქ, სადაც საქართველოა, ყველგან იქ, სადაც ინტერნეტია. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ და ყველას, ვინც ახლა გვისმენს, მოგილოცავთ დიდი სიყვარულით გიორგობის წყინვალე დღესასწაულს. და როგორც უკვე დავაანონსეთ, ჩვენი დღევანდელი გადაცემის მორიგი სტუმრები არიან, ნუ ანსამბლი მეტეხი თქო, მაგრამ მცირე შემადგენლობით, ხო? მხოლოდ და მხოლოდ ორი წევრი გვესტუმრა დღეს. მოგესალმებით, ზურა, გიორგი, საღამო მშვიდობის და გილოცავთ, რა თქმა უნდა, გიორგობას ბრავო და გიორგობას. ყველა ქართველს მსმენელს გილოცავთ გიორგობას. მეც ასევე გილოცავთ. მონატრებული მეტეხი, ასე ვიტყოდი მე, რა ხდება თქვენსკენ. ნუ პრინციპში ჩვენი მსმენელი მიხვდებოდა, რომ ახალი სიმღერით გვესტუმრეთ. სანამ ახალ სიმღერას მოვისმენდეთ და თქვენს სამომავლო გეგმებზე ვისაუბრებდეთ, რა სიახლეებია კიდევ ჩვენ, როგორც ვიცით, თქვენ საზღვარგარეთ ძალიან ბევრგან მოღვაწეობთ საკმაოდ წარმატებით, და რა სიახლეებია, რაც შეგვიძლია ახლა რომ ჩვენი გადაცემის ფარგლებში აღნიშნოთ და ვისაუბროთ. სიახლეები ისე გვაქვს, რომ ახლა ამ წუთას მოვისმენთ ახალ პრემიერას, ახალ სიმღერას. კი ბატონო. და კიდევ რამოდენიმე სიმღერაზე ვმუშაობთ, ახალ სიმღერებზე, რომელიც ძალიან მალე, რა თქმა უნდა, გაიჟღერებს. და რომელსაც ძირითადად გიოქმნის. რომელსაც ძირითადად გიოქმნის, კი, მაგრამ ახლა უფრო კიდევ ვაკეთებთ ქავერებს. და რა მარტო უცხოურებს ვაკეთებთ ქართული სიმღერის ჩვენი სეულური ახლებურ ვერსიებს. და რა ვიცი, ბევრი წინსვლა გვაქვს. გვაქვს ბევრი იდეა. გვაქვს გეგმები, სამომავლო გეგმები. რამდენი წევრი ხართ ანსამბლში? ანსამბლში ვართ, ესე იგი, მომღერალი 7 და ნუ ინსტრუმენტალი გვაქვს კიდევ 2. ესე იგი, თქვენ პატრიოტულმა სიმღერამ ძალიან დიდი მოწონება და სიყვარული დაიმსახურა. ძალიან და ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ და ძალიან გიხარია. არა მარტო აქ, არამედ ინტერნეტის საშუალებითაც, აი მართლა ძალიან დიდი მოწონება და კი, სიყვარული. ჩვენ ახლა საუბრობდით თქვენს იავნანაზე, რომელსაც ძალიან დიდი პოპულარულობა მოგიტანათ, მას 21 მილიონი ხო მასია? კი, დიახ. და შემდეგ სიმღერა, რომელსაც ახლა დღეს დაპრემიერდება ასევე ექსკლუზივის სახით, ეს არის ქუთაისო. უშენობით ქუთაისო. ისევ შეუძლებელია თქვენი ისევ და ისევ მონატრება. მონატრებაზეა, ისევ და ისევ, დიახ. აი ამ სიმღერაზე უფრო კარგად გიორგისაუბრებს, იმიტომ რომ გიორგი არის ამ სიმღერის ქუთაისო, რომ მართლაც დიდი ხანი არ შეგაყოლოთ. იქიდან გამომდინარე, რომ ქუთაისოზე ვისაუბროთ, რა ვითარებაში დაიწერა, ერთბაშა დაიწერა ყველაფერი, მუსიკა, ტექსტი, ერთად წამოვიდა, თუ როგორ? აი მთელი ბავშვობიდან დაწყებული ისტორია ჩვენთვის ქუთაისო. ყველა ქუთაისლები ვართ ბიჭები. მოგესალმებით ქუთაისლებო, განსაკუთრებით ყველას. ცოტა შორის ყოველთვის აღნიშნავ ხოლმე და დიდი მონატრების მენია, რომ ქუთაისში აი მართლა ცოტა ის ცოტა სხვა მუსიკოსები იბადებიან. აია, კაი. აგანა, აგანა ქუთაისში რაფერი, რაფერ ხარ სიმონ? ვერ გიგე? რა, რამდენი ხანია ქუთაისში არიყავით ნამყოფი? ეს მონატრებული შეგზნება და დაბრუნება როგორი იყო? იყო ინტერვალი 2 წელი, ხო? ერთი კვირა რო არიყო პანდემია, პანდემია რო დაიწყო, ინტერვალი მოხდა 2 წელი თითქმის. როდესაც ჩვენ საზღვარგარეთ ვიყავით და აი მოდიდი მონატრების ფონზე ვალაგებდით ამ მონატრებას და აბა ვნახოთ როგორ მოეწონა. და გიო, იცი, მაინტერესებს, ამ ორ წელში დაიწერა ეს სიმღერა თუ იყო თქვა და ადრე დაწერილი ხო არის? ეხლა როცა კომპოზიტორი, მუსიკის ავტორი წერს რაღაცა სიმღერა და შემდეგ რაღაცა დროის შემდეგ მიუბრუნდება, შემდეგ ამაზე ტექსტ დაწერს, თუ აი როგორ მოხდა? რამდენად ახალი სიმღერა არის? ან დიახ, ეს სიმღერა, ამ სიმღერის ისტორია ასეა, რომ 10 წლის წინ დავწერე, დიახ. 10 წელს. ნუ და ბიჭებს მოუწოდე, რომ ბიჭებო, ეს ქუთაისზე მინდა რომ იყოს. არა, უკაცო, ქუთაისზე კი არა, სიყვარულზე დაწერეო. ხო და მაშინ მართლა სიყვარულზე შევცვალეთ სიტყვები და პირველი ვერსია იყო. სხვა ვერსია, ძალიან ლამაზი ვერსია. მაგრამ ეხლა უკვე ალბათ ყველაფერს თავის დრო აქვს. აჰა, ყველაფერს კეთდება. რა თქმა უნდა. ეხლა მოვიდა დრო იმისა, რომ 10 წლის მერე, ხო, 10 წლის მერე სხვა შემოქმედებით სიმაღლეზე ვიყავი, რა თქმა უნდა.
რა თქმა უნდა, ეს არ არის კიდევ რასაც დღეს შემოგთავაზებთ, მისი ვერსია. ანუ საბოლოო ვერსია? ხო, რა თქმა უნდა, ხო. და ამას კიდევ რამოდენიმე თვეში შემოგთავაზებთ. აჰა, კიდევ ესე კი სხვა პირვანდელ ვერსიას, რომლითაც უფრო ისე გავცემთ. საკადრისად პასუხს. Ну, раз არა ქუთაისებს ახლა ძალიან გაახარებ და ყველა იმ ადამიანს, ვისაც იგივე ქუთაისი და ქუთათურები უყვარს, იმიტომ ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი გვწერს ხოლმე ქუთაისი და მე პირადად ძალიან მიყვარს ქუთაისი, მიუხედავად იმისა, რომ მე პირადად არ მაქვს შეხება და ქუთათურებს ყოველთვის ვეფერები ხოლმე ჩვენი ეთერიდან და მე ვფიქრობ ეს სიმღერა ერთ-ერთი გამორჩეული სიმღერა იქნება, რომელიც ეძღვნება ქუთაისს. მე არ ვიტყოდი, რომ თქვენ არა გართ ქუთაისს. იმიტომ ძალიან ბევრი ქუთაისელი მომღერალი. კე ბატონო. და იცი ამ ინტერესებს, აი გიო, რა სიხშირით იწერება ახალი სიმღერები თქვენს რეპერტუარში? და მე მახსოვს, აი წლების წინ ძალიან ბევრი სხვა მომღერალიც, ბევრი სხვა ანსამბლიც ასრულებდა გიოს დაწერილ სიმღერებს. და ეხლა რამდენად ხდება მსგავსი, ამდენად გიკავშირდები ან რამდენად წერ სხვებისთვის სიმღერებს, თუ მხოლოდ გადართული ხარ? დიახ. ხო, ჩვენ მხოლოდ ჩვენს თავზე ვმუშაობთ, რადგან ჩვენ გავაკეთეთ პროექტი საინტერესო პანდემიის დროს, როდესაც ჩავიკეთეთ საზღვარგარეთ და გავაკეთეთ პროექტი მოძმე ერები. ყველა ერებს უძღვნით თავიანთ ენაზე, თავიანთ უძველეს, აი კულტურულ საყვარელ სიმღერას საქართველოს სახელით. დიახ. ამან ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა, რა თქმა უნდა, ხალხი სახლში იყო ჩაკეტილი და ყველა დამოკიდებული იყო ამ ინტერნეტ ინფორმაციაზე. ისე ამ ინტერესებს იავნანაზე ძალიან კარგი სადა ლამაზი ვიდეო რგოლია ფაქტიურად, ხო, გადაღებული ალბათ ამეთახვევით და იგივე ქუთაისოზე, რომელსაც დღეს დავაპრემიერებ, თქვენ თქვით, რომ უახლოეს პერიოდში იქნება სხვა ვერსიაც იგივე სიმღერის. აპირებთ კლიპის გადაღებას. დავამთავრებ ბოდიში. აი, კი ბატონო. ხო, ერთის თქმას, რომ ეს იმდენი ერი მოიპოვეთ. და სიყვარული, მსმენელი, სიყვარული. მიუძღვენით ძალიან ბევრ ერს. უკრაინელებს მიუძღვენით ჩვენ ერთი წლის წინ, სანამ ეს უბედურება დაიწყებოდა. ხო და კიდევ მრავალ ერს, მრავალს. და ამან ძალიან დიდი პროგრამის რაც კითხვაც დასვითყვენ. განაპირობა უკვე გაჩნდა იმდენნაირი ჟანრი, როდესაც საკუთარ თავზე მუშაობ. და სხვებისთვის ვეღარი. ვე, ხო, თუმცა. ხო. მაინც არა ვართ ასეთი ძუნწები. გავაკეთეთ ჩვენ ლოლასთან ჩავწერეთ წერეთელთან. მატარებელი ძალიან კარგი სიმღერა, ახალია ეს სიმღერა. ლევან, ჩვენი ლევანიკოს დაწერილია ტექსტი. და კარგი. ეხლა ისო ქუთაისოს მინდა დაუბრუნდე. აპირებთ ვიდეო რგოლის გადაღებას იგივე ქუთაისში. ახალი ვერსია. გვინდა ძალიან, გვინდა. ხო. გვინდა ძალიან. თუმცა ამას ძალიან კარგი ორგანიზება უნდა, ისე ქუთაისლები აფერს არ გვაპატიებენ და ასე რომ ეხლა ოლაფერს გავაკეთებთ გაზომილად და ისე როგორ შეიძლება ქუთაისი. ხო, ბარა. აბარა. თუმცა გადავიღეთ ჩვენ მაინც ამ როდესაც ემიგრაციაში ვიყავით ჩვენ სტუდიაში, ჩვენ არსებულ სტუდიაში და რაღაცა კადრები ვიდეო უკვე არსებობს მინიმუმი. დიდი მადლობა ჩვენ თამობზანებისთვის. მე გიო პირველ რიგში მინდა წარმატები გისურვოთ, მაგრამ პირველ რიგში მალე გამოჯამრთელება. დიდი მადლობა. აიხარე. ბოდი შეხთი რომ გავედი. იმედი მაქვს შემდეგში მთელი შემადგენლობით. ეთერიდან რომ გავედი ბოდი უხდი ჩვენ მსმენელს. და არა, უშავ ჩვენ დიდ მოკითხვას და დიდ სიყვარულს ჩვენს მსმენელს იმდენ თუ ყვარს მეტეხი, რომ გაპატიებენ, თუმცა საპატიებელია ქართს არაფერი. დიდი მადლობა თაკო, შენ კიდე მინდა აღნიშნო, რომ გიორგი ეხლა ძალიან, ანუ ძალიან არა, მაგრამ ნუ შეუძლოთ
გზნობს თავს, მაგრამ მაინც სვენელი სიყვარულმა მოიყვანა აქ. ამ ფონზე მაინც მოვიდა. კი ბატონო. რომ ის სიყვარული. ჩვენ არა ერთხელ აღნიშნეთ ეს თემა, როცა შეუძლოთ გახდა კიდეც და დიდი მადლობა ორ მაგათის რომ და მე გიორგობას მოგილოცავ განსაკუთრებით გიო, გამოჯამრთელებას გისურვებ. ბევრ საინტერესო პროექტს იმედი მაქვს წარმოგვიდგენ და შემდეგში როცა მოგზანდებით იქნება და მთელი შემადგენლობით მოხვიდეთ, რომ აი ესეთი ცოცხალი შესრულება შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს. ფიქრობ, მათ ძალიან გაახარებთ თქვენი ხელახლა სტუმრობა ჩვენ სტუდიაში და ჩემს გადაცემაში. ასე გემშვიდობებით. და ქუთაისზე ახლა განსაკუთრებით ალბათ ქუთაისლები გველოდებიან და ერთი სული აქვს, როდის გაჟღერდება სიმღერა. ყველა განსაკუთრებით ვინც გველოდება ყველა ძმა. ხო, დიდი სიყვარულს ვუძღვნით და ვუთლით ჩვენს უსაყვარლეს ქალაქს. ჩვენს ქუთაისს და მალე დაგიბრუნდებით. ძალიან მალე გეგმავთ თქვენთან ძალიან კარგ დიდ გრანდიოზულ კონცერტს. ანუ ქუთაისში ზაფხულზე ხო? ეთესმებმა იყო საუბარი, რომ ზაფხულში ალბათ რამოდენიმე კონცერტი. გამომნახავთ, აუცილებლად აქვს გეგმები და მალე განხორციელდება. კი ბატონო, და ჩვენც ასევე დავაანონსებთ აუცილებლადაც, უნდა ჩვენი ეთერის მეშვეობით თქვენ აუცილებლად შეიტყვებთ ქუთაისის გარდა დარწმუნებული ვარ კიდევ სხვა ქალაქებშიც დაიგეგმება. ასე რომ ამ ინფორმაციას ძალიან აუცილებლად მოგაწვდით ჩემო ძვირფასო რადიო მსმენელებო. რა შეხება რადიო დუეტს დასასრულს მივა და მადლობა კიდევ ერთხელ მოგზანებისთვის და მოვისმინოთ სიმღერა ქუთაისო ანსამბლი მეტეხი წარმოადგენს. უშენობით ქუთაისო. უშენობით ქუთაისო. კი ბატონო, მადლობა.